Gheorghe Pulvariani არის ჩემთან ერთად, მისი საინტერესო სტუმრით, რომელსაც Gheorghe წარმოგიდგენს, გისმენთ Gheorghe. Დიანშიდოვის ხატია, დიანშიდოვის ხატია, რადიოს ვენეს და Facebook მაყურებლებს, ასევე რა თქმა უნდა. რაც შეიძლება ჩვენს დღევანდელ დილის სტუმრა, ზურაბ ზამუკაშვილი, ძალისმირის სამჯიდის წარმომადგენელი, რომელმაც დაამყარა ახლა რეკორდი Birmingham-ში გამართულ შეჯიბრზე. Მოგესალმებით, მადლობა, ხელმძღვანელობისთვის. ეს გილოცავ. გილოცავ, რა თქმა უნდა. მეორეც მოგვიყვი ახლა, ბა. Emoțiile იყო, როგორ იყო, რა გარემო დაგხვდა იქ დარბაში და როგორ ჩაიარა ტრამვაში თუ ჩაიარა ამ შეჯიბრმა. Შეჯიბრმა ჩაიარა ტრამვის გარეშე, მაგრამ შეჯიბრამდე ბოლო ერთი თვის განმავლობაში ორჯერ მივიღე სერიოზული ტრამვა არ იყო რა თქმა უნდა, მაგრამ ტრამვა იყო ისეთი რომ მიშლი და ვარჯიშში ხელს. Თანწელი ხო? წელის ტრამვა რაც ადვილი არ იყო ნამდვილად. Polo tramva mevire 25 თებერვალს. Შეჯიბრამდე დაახლოებით 3 კვირით. Და 16-ში იყო შეჯიბრი, ხო? ან ძალიან ცოტა იყო დარჩენილი რეალურად. აი, ძალიან ცუდი იყო. თვითონ ამხელა წონებზე ხარ და წელი გაწუყანო, ამ შემთხვევაში წელი ხტკივო, უკვე რთულია ძალიან. აი, ამ დროს რა ხდება მე? ამ დროს მაინც ვარჯიში აუცილებელია, იმიტომ რომ თუ ვარი ვარჯიში ფორმაში ვერ ვიქნები. კი ბატონო. დასვენება არ შეიძლება. Ну, დასვენება, ну, 2 დღე შეიძლება 3 დღე, მაგრამ დიდი ხანი დასვენება უკვე. Ხო. Უფრო ცუდი იყო და ცოტა შედარებით მსუბუქ წონებზე ვარჯიშობდი და მაინც მიზანი რაც იყო. Და რამდენ ხანში გამოკეთდით, რამდენ ხანში იყავით უკვე ფორმაში? Სამ მიიღებდით შეჯიბრს ვიტკინე წელი და უკვე 16 მარტს შეჯიბრი მქონდა და უკვე მეტნაკლებად ფორმაში ვიყავი. ძალიან კარგი, ძალიან. აღდგენა მაინც მოასწარით. აღდგენა ხო, ძალიან კარგი. მოასწარით. Emoțiile შეჯიბრიდან გარემო დარბაზით გაუწესებული იყო. გარემო საოცარი გარემო იყო მართლა ეს. Თვითონ ეს შეჯიბრი არნოლდ სპორტ ფესტივალი ესე ქვია შეჯიბრს, სადაც ბევრ სახეობებში ტარდება სპორტული შეჯიბრებები, ღონისძიებები, საოცარი გარემოა. ადამიანს თუ სპორტი უყვარს, საყურებლად მაინც რომ მოხვდეს ერთხელ, ძალიან კარგი იქნება. ელოდით ამ გამარჯვებას. Ну, რა თქმა უნდა, ამისთვის გეგმაში ქონდა. მე და ჩემი მეგობარი მწვრთნელის მოვალეობას მიწევდა იქ. ლევანი მთიულიშვილი. Რომლის დიდი დამსახურებაა ჩემი. მადლობა ლევანს, დიდი მადლობა რომ გვერდში მეტყა მამხნევებდა. რამდენად მნიშვნელოვანია გამხნევების პროცესი სპორტსმენისთვის? ძალიან მნიშვნელოვანია გამხნევება. ფსიქოლოგიურად. ფსიქოლოგიურად მოტივაცია ძალიან მნიშვნელოვანია. ბევრს ნიშნავს მოტივაცია და გამხნევება შეჯიბრზე. აი თქვენ თუ ემზადებით ხოლმე ფსიქოლოგიურად, მაგალითად, გარდა იმისა, რომ ფიზიკურადაც აუცილებლად უნდა იყოს მზაობაში, ფსიქოლოგიურ მომენტსაც თუ უთმობთ? კი, რა თქმა უნდა, კი, ფსიქოლოგიური მომზადება აუცილებელია, თუ განწყობა არ აქვს მისასვლელად წონაზე. გამორიცხულია. დიდი წონისაცევა გამორიცხულია. ფსიქოლოგია ზოგადად სპორტში ძალიან მნიშვნელოვანია. და ახლა ძალიან წამოვიდა სპორტის ფსიქოლოგები, იმიტომ რომ მიხვდნენ და დაინახეს, რომ ეს სპორტსმენისთვის აი წყალივით მნიშვნელოვანია. უნდა იცნობდეს სპორტსმენსაც, უნდა იცნობდეს იმის ხასიათი, უნდა იცოდე. მწვრთნელი ვარ მე წონაც, მწვრთნელი ვარ საქართველოს ნაკრების მწვრთნელი ვარ. და ამაში ეხმარებით ხოლმე. კი, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ რაღაცნაირად ფიცარნაკზე გასვლისას რა უნდა. თუმცა მეტად აი სანამ შეჯიბრზე გახვალ უფრო დაძაბულია ადამიანი რა. მაგდროს დაძაბული მწვრთნელი უფრო. ხო, ა მაგდროს უფრო რომ დადიხარ თუ მწვრთნელის რანგში რო ვარ გაცილებით დაძაბულობა მეტი მაქვს. როცა სპორტსმენი ვარ და მე თვითონ გავდივარ ფიცარნაკზე. კი. აჰა. საინტერესოა. ეს მომენტი მე ხო ის ხმაზე უფრო ნერვიულობ ხო ვიდრე მოსავას ადგილზე. ისეც აი ხო რო უყურებთ, აი ნებისმიერ სპორტს რო უყურებთ და გულშემატკივრობთ, აი ემოცია მაშინ უფრო სხვა არის. უფრო მეტია. მეტი ხო. ნორმალური დაგაბულოს, აბა. ერო გავდივარ, ნუ მაინც უფრო. ხო, შენ უფრო ალბათ უკვე ხარ, გამოხვედი და იცი რომ всё, შენ თავს უნდა მიხედო და დანარჩენი გულშემატკივროს და მეტი. გულშემატკივარდეთ ბევრი რამეა დამოკიდებული. ბევრი გულშემატკივარი მყავდა იქ უცხოელი მართალი არავის არ ვიცი. ქართველები იყვნენ ეს შეჯიბრზე? არა, ქართველები არა, მარტო ორი ქართველი ვიყავით მაგ შეჯიბრზე, ეგრეს ხა გულშემატკივარიც არა. არა, მაგრამ ხო. უცხოელი იყო ერთი, არ ვიცი რომელი ქვეყნიდან იყო, რო გაიგო რომ ქართველი ვიყავი, ნახა ქართულად. გილოცავს როგორ არის? მოვიდა და ტელეფონი უჭირავს ხელში. ძალიან კარგი. გილოცავს და და ხოსტორეთ გითხარი აგიწრამია. აი ამასაგეთო ჩვენი ბიჭების წარმატება, თქო უნდა ზოგადად სპორტსმენების ახალ ნაკრების წარმატება და გარდა იმისა თქვა ინგლისის ქვეყანათან დღემდე კინკლაძეზე აბუდებენ ისე უყარ და რა ვიცი გიორგი კინკლაძე მათთვის არის ნუ მანჩესტერში განსაკუთრებით, მაგრამ ზოგადად ინგლისში რატომაც არა ხო? ხო და იცნობა საქართველოს. კი, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. სასიამოვნო იყო რომ ვიღაც უცხოელი მომდის და ქართულად გეუბნება გილოცავ.
Rascomandul să se unu. Zura, Agdina, rogul, mohi, mohastare, zura, ha, ședibis mei, dai suene. Ședibis mei, dai suene, că eram de nimeni, dai, dai, ha, subuchi, varti, șevi, mai stat, urti, ta, varu, arti, șorț, da, hani. Da, Agdina, mohastare, e cu atât, ghiu, ce e legat, zucă, da, ha, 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 da, e clar, e perioada Vardishop, se uglot, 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 Orkelona Hevrit, ca om, eu vezi, sama sunt sta Orkelona Hevrit. Ce ai de mâncat, ce ai de mâncat? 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 Alian cargero de sat sa este aum jobesep, dar asta ne tavda jere buloba upro gemat eba, da tan sakartvelu dan romari sanis, qualaferi, chemti sama o anamdilat. Talis mi-e sam chidi vaxene da namaze srovis saubrot, tvat aam vardishis garda, ide tvat aris sva disciplinebi, tvat tkma unde igre bicepsi 60-vats aris khome, tvat igre tsolchimi aris khome. Siritadat aris sami mozraoba, chajdoma, tsolchimi da amotsa. Chajdoma, kho, ki batano. Jamie îi crefeba, mire magra. Covel mutraobași, tavisi recordi arsebos. Completul mutraobași, samcidi, sami mutraobași. Ce recordi va amuțeva ziua? Ce mi-mi zani amuțeva eu, amuțeva și eu, recordi smosna. Salpe tot ce mi-i starteva. Ramdeni Halivar Gishov, dita, i-am ședegistuis. Am ședegistuis, nu. Ziri ți-a dat polo sami tu am zadevodit, nu este vargișit. Vargișit, sul vargișov, tot când. Asta o trezelia sportsmenii. Da, gamodis rom, și de gheșe se scrate le gamodis, de oțet, tot ce-i dau, am șut, da, gamodis scrate le imzade. Nu, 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 ei, ești greșeul, uricul, da, sunt greșeul, dar tu ghici și sufletul, orice mi-e vidrea, mă țeam și tot așa. Vreau să dau uite, vor ghici, stau uite, sam ghici. Sam mi-e mozrova, va se tna era toate, te vedea, te-a dat oarce, odi mara și de ghi, am o țeva și eu pro, este vot. Nu, am și eu pro, cargat cu znot, tau. Eu pro, da, uite, ce am tot așa. Da, dacă am văzut ahidans, că am din ariu, s-a dat, logica lui David Giro, tro, e și nici cu acel izda ziane, ma, vardi și am de vamo, și gibam de pusul, am și tot așa. Am o țevi, zdroț, eli, zalen, i tuurte, ba, atcma. Am o țevi, zacu, pro, tuma, zardi, ne vreme, pro, da, i tuurte, ma, ale, bi, sax, revi, da, să-și mi-e, cu, atcma, unda. Ai am cariera zera scot cu trogurșia pasebdit, dar a chegme bigua ca cu te ghetru în guitrat. Za, recordam de da, recordam de da. Recordam de Didihani, am zate vodi, am recordis Trista. Sota Hani da visune. Da, im se cure, da sune, bă, n-am luat. Da, im se cure, bă, da sune. Ege. Mereșem de și un acut albat. Mama Walter, ce veți tebi? Sota tiki de gavam, eu vă stoi să recordi. Ce veți tebi, tiki? Ce veți tebi, rat, cum am avut. Mă s-au neliaris, ne-am dulat de la domnul Țara. Tot ce-mi și tu apide, ca un job este bastonem. Tot ce-mi și nu știu, stați le vele, ma gram, un pro. Nu mai stați la zile, ma stați la centiro. Șemizlia, totamente șemizlia. Ca să chebia. Celia s-a interesat. Am dulat, da, da, sunt nevoie să dai să cureva, da, vei, ghiseuli. Da, sunt nevoie, cum te-am aici, hai să dai să ne bară, da, cum da, vara. Vara, nu, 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 Ho, îi crezi că n-ai dat. Pe ora mea zic eu, suarist, cum a? Ho,
Zonazet, ho. Nu, ratkhauna, zonis controlii ginda. Am asta a controlat, bine. Ratkhauna. Dar rogor, din are udai procesul, rogor gaiaret. Totar tuli, ocota metevi, ca uite, naši da sa clevim conda. Ar mai întâi să ai zonis controlii, tu ca sa absolut sa hei. Ce ia, ok, ratkhauna. Ram din dai kelit? Da, hlubit, hoti kelit. Da, moi matet, mere tu, șei nu mere, mă vom ataisi. Am cu tic kilogram de daglevă, mugiția, tu șei nesurul lui opro. Ar unda dame cu lortul, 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 ho, nu e set să rodesc atu argișop, ai dietis, am băut. O, stori cu eba. Stori cu eba, e tobli uba și italian, tuli, atun, ce hir, ce la fel. Ara, ho, mereu cu ești, se scot, ghit cu bode, agente, roșu, cu ești. Mereu ai, ho. Polo su cu e, i s-a garat ce-am zis tu aleba. Ara, ho, mereu cu ești, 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 Talian Didi Madloba, Romi Havit, Sveni Gatsemistu, Barda Gaguiz Ziaret, Tkvenj, Tabačlava, Tkvenj, Gamardueba, Gilotsav, Tsarmatebas, da momaoshit, smokret, Gisurebt, Tsarmatebas, da Madloba, Romi Havit, Sveni Gatsemistu, Mar. Kidev, Arti, Rogodi, da Gemqarebi, Nuzura, Madloba. Sura Damukashvili, Iqo, Tkvenj, Stumari, Zalis Meri, Samčidi, Saromadgineli, Rekord, Sveni Gatsida, Imedia, Kidev, Arti, Rogodis, Autorits. Namduat, Imedia, Arti, Rekord, Autorits, Ikneba, da. Kidev ertkhel madloba, chvenst umari iqo, Zura Damukashvili. Madloba tkvens, Zura dgebisvis. Madloba qolatqebis. Madloba tkven.